წელს ვფიქრობდი, რომ ექსკუმაციამ შესაძლოა გარკვეული, ასე ვთქვათ, წვლილი შეიტანოს ამ საქმის მოკვლევაში. მაგრამ რა თქმა უნდა ეს რთული საკითხია და ამას სერიოზული კონსულტაციები გასაჭირდება. ეს ექსპერტებმა შესაბამისი დარგის ექსპერტებმა უნდა იმსჯელონ. ახლა ჩვენ როგორ გაქცეთ ამ ყველაფერზე პასუხი? საერთოდ ძალიან საინტერესო კითხვებს გვისვამთ. იცი, აი თქვენ რას იზამთ მერე? ჯერ აი წლების აი დაუშვათ აი სტრასბურგმა მიიღო ეს წარმოებაში, სტრასბურგმა გამოიტანა შესაბამისი გადაწყვეტილება და წლების შემდგომ პერსპექტივაზე გვეუბნებით თქვენ რას ვიზამთ? გესმით? იმისათვის რომ ეს ახლა დაუშვათ აი როგორ განახორციელებს სახელმწიფო ამ ვალდებულებას შემდგომ სასტრუგის ევროპოსოციალისტ ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის ხელმძღვანელობით და აი მერე კიდევ ჩვენ რას ვიზამთ ახლა ცოტა აბსურდს გავს ისიც ყველაფერი. არა, მაგრამ ცოტა ნახეთ რას ვარკვევთ ჩვენ. რას ვიზამთ? ნახეთ რას ვარკვევთ ჩვენ. თქვენ ბუნებრივია ძალიან ბევრი იცით ამ საქმეზე, თქვენ დასკვნას დადებული გაქვთ და შესაბამისად ნაფიქრი გაქვთ თუ არა რომ ექსგუმაცია შედეგს მოგცემდათ. არა, ექსგუმაცია შედეგს მოგცემდათ. არა, არა, იქ საკმაოდ დეტალურად არის. მე ახლა ჩემი მოსაზრება მაქვს ამ ყველაფერზე, ამას არა აქვს არავითარი მნიშვნელობა, იმიტომ რომ სანამ კომპეტენტური კვალიფიციური ექსპერტი არ დადებს თავის დასკვნას. შეიძლება კონსტანტინე ფიქროს მოგცემ შედეგს, მე ფიქრობ არა, ან პირიქით ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ექსპერტებთან ამ მომენტამდე ეს თემა გავლილი არ გაქვს. მე გავლილი მაქვს გარკვეულ ნაწილობრივ, მაგრამ ახლა მე არ გახლავართ, მე არა მაქვს ექსპერტის დასკვნა დღესდღეობით, იმიტომ ამის საჭიროება არ დამდგარა. ახლა არ მომხდარა ეს ექსგუმაცია და როგორ გავაკეთებინო იმ ექსპერტს დასკვნას. ასე გეუბნება. სხვათა შორის მე ერთი ეს დეტალი მინდა გითხრათ 2000